이대로 უკვე იყვა რომ დღეს ჩვენ შევიკრიბეთ პარტიის მე-14 ყრილობაზე და ამ ღონისძიებაზე რესპუბლიკელები ჩამოვედით საქართველოს 57 რაიონიდან და ქალაქიდან. მოგესალმებით ყველას. არა, მოდი კითხვა დავწოთ ასე, რატო ჩამოვედით დღეს ჩვენ აქ და რატო შევიკრიბეთ? ბევრი ვერსია ალბათ ამ კითხვაზე პასუხის, ხო? პირველ რიგში ალბათ მოგვენატრა ერთმანეთი, დიდი ხანია ასე აშოკრები ვარ. ხო ასეა? კიდე იმიტომ შევიკრიბეთ, რომ წესდებაში წერია, რომ 2 წელიწადში ერთხელ ყრილობა უნდა ჩავატაროთო. ანუ წესდებაც უნდა დავიცვათ და 2 წელიწადში ერთხელ შევიკრიბოთ ხოლმე. მაგრამ არ ამგონია, ჩვენ აქ ფორმალური მიზეზებით ვართ ჩამოსული, ან მხოლოდ იმიტომ, რომ ერთმანეთი მოგვენატრა და ერთმანეთთან გვაქვს რაღაც სათქმელი. ჩვენ ჩამოვედით და შევიკრიბეთ იმიტომ, რომ ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქვეყანას ჭირდება ჩვენი სამსახური ისე, როგორც არასდროს. და ამას ადასტურებს ყოველი დღე, ყოველი კვირა, ყოველი დღე, ყოველი წელი, რაც რესპუბლიკური პარტია არსებობს და რაც დამოუკიდებელი საქართველო არსებობს. ასეთი ეგრეთ წოდებული პამეხები ჩვენ წყობიდან ვერ გამოგიყვანს, ვიცით. ზოგჯერ ტექნიკური და ზოგჯერ არა ტექნიკური, მაგრამ ყოველ ტექნიკური იქნება თუ არამე პრობლემა. ამის პრალი არა. სხვა სხვაგან არის ყველა. კაი, გაუკლავდებით როგორმე. აი იმის პრალია მე. დღეს სამეგრელოდან ჩამოვიდა რესპუბლიკური პარტიის სერიოზული დელეგაცია. მე მინდა ფეხზე ადგეთ, მეგობრებო. სამეგრელოდან ჩამოგზავნებულებო რესპუბლიკელებო, მიესალმეთ ჩვენს მეგობრებს. მითი იმის შესახებ, რომ სამეგრელოში რესპუბლიკელებს უჭირთო, მეტა ისე გვიჭირდეს ძველ ქვეყანაში, როგორც სამეგრელოში გვიჭირს. გაგიმარჯობა. აჭარიდან რესპუბლიკელებო, ხოლ წამოდგენ. აჭარაშიც ჰქონდა ჩვენ გარკვეული პრობლემები, მაგრამ საკმარისი ვართ ყველგან იმისთვის, რომ ჩვენი საქმე გავაგრძელოთ და ვაკეთოთ. გურიიდან სათხარ გურულებო, აგერ არიან, მოგესალმებით. ჩვენი მებრძოლები, მრავალ ჭირნახულები, რაჭა, ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი, დავენახეთ. ეჩხუმი სად არის? აგერ არიან. იმერეთი, ყველაზე დიდი რეგიონი საქართველოს, შევანახოთ თუ ხართ ყველაზე მეტი. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა ჩამოგზავნებისთვის. ჩვენი დიდუბელი მეგობრები ყველაზე უფრო ამაყნი არიან დღეს, იმიტომ რომ ყრილობის ადგილის შესარჩევად ბევრი ვიარებ და ბოლოს დიდუბეში შევიკრიბებ. დიდუბელებო, ჩუურეთელებო, მოგესალმებით. სამზადებით დაგვენახეთ. მოგესალმებით, უნდა გვიმართლდეთ დღეს კარგად. დანი ნაწალადევი, მოგესალმებით. თუ რეგიონს რომ უკრავდებით. სამგორი და ისანი, გამომზადეთ. წამოდეთ, დაგვენახეთ, გაიცანით ერთმანეთს. ვაკე და საბურთალო, აი ბევრი ხარ, მოგესალმებით ყველას. თაცმინდა წანისი, მოგესალმებით. და მე მინდა რომ ყველა ერთად განსაკუთრებით მივესალმოთ ჩვენი წანისის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეს, რომელიც 1 წელია ციხეა. იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად იბრძოდა.
ისევე საკუთრივი დაიგო ჩვენი მისავე და ჩვენ დაგოჩა. სამწუხარო გოჩა არ არის ერთადერთი, ვინ ჩვენ გვაკნია, იმიტომ რომ ამ რეჟიმის, ამ ხელისუფლების რეპრესიული მანქანის ფერფლია. აქაც იმყოფებიან დარბაზში ადამიანები, ზოგი პირობითი მსჯავრი, ზოგი გირაოთი წლების განმავლობაში. მაგრამ ამ ადამიანების მტკიცე დგომა და გმირობა ჩვენ დამატებით ძალებს ხმატებს. ამიტომ ჩვენ არ დავივიწყებთ არავის იმ ადამიანებს, რომლებსაც განსაკუთრებული ყურადღება და მოწერება ჭირდება. კახეთი დავიწყდა, ზოგი იფიქრებდა. არ დამავიწყდა. მოგესალმებით, მეგო კახელებო. მეგობრებო. დღეს ჩვენ ვერ გვესწრებ ამ ყრილობაზე. ჩვენი მეგობარი და ნაცადი მებრძოლი ვაჟა ვარადაშვილი, რომელიც გარდაიცვალა სამწუხაროდ, ყვარლის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე. ამ ორი წლის განმავლობაში ჩვენ გამოგვაგდნენ პარტიის წევრები. ნათელში იყოს მათი სული და მათი საქმე ჩვენ ვაკეთოთ ორჯერ და სამჯერ მეტი შემართებით. იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ყველაფერი გააკეთეს, სანამ ცოცხლები იყვნენ. და ჩვენ ეს ხალხი ყოველთვის ვემახსოვრებით. დღევანდელი ყრილობა არის მორიგი ყრილობა. როდესაც ჩვენ უნდა შევაჯამოთ ჩვენი პარტიული საქმიანობის ორი წელი. მეორე მხრივ უნდა გავიხედოთ წინ, დავინახოთ მომავალი, რის გაკეთებას ვაპირებთ, რის გაკეთებას გეგმავთ. ამიტომ უნდა შევეცადოთ იმ 4 საათში, რომელიც ამ საქმის გამოყოფილია, რომ კარგად გავიაზროთ, რას მივახციეთ, რა გავაკეთეთ, რა ვერ გავაკეთეთ და რატომ ვერ გავაკეთეთ. ამიტომ ჩემი ანგარიში ძირითადად ორი ნაწილისგან იქნება შემდგარი. ერთი, შიდა პარტიული ცხოვრების პერიპეტიები ამ ორი წლის განმავლობაში და მეორე ჩვენი ფიკა, ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები, ჩვენს მიერ წამოწყებული პროექტები, ის პოლიტიკური საქმენი, რომელშიც მონაწილეობა მივიღეთ და დღეს ის დღეა, როდესაც ჩვენ უნდა შევაფასოთ ეს ყველაფერი და პირუტუნელად უნდა ვისაუბროთ კარგზეც და ცუდზეც, მიღწეულზეც და ჯერ კიდევ მისაღწევზეც. გახსოვთ ჩვენი ბოლო ყრილობა 2009 წლის ზაფხულში წარდა 9 აპრილის აქციება წოდებული, საქმეების აქციება წოდებული პროცესის ბოლო ხანებში. ყველამ კარგად იცით, ამ აქციებში ჩართვა არ იყო ჩვენი უმთავრესი ამოცანა, ჩვენი ხედვა. სხვაგვარად წარმოგვედგინა ძალიან ბევრი რამ. სხვათა შორის ისევე, როგორც ძალიან ბევრი რამ სხვაგვარად წარმოგვიდგენია ხოლმე. მაგრამ დრო ჭირდება. პოლიტიკურ საკითხზე პარტიის პოზიციას, რომელიც შემდგომში ცხოვრება არ დაადასტურა, რომ იყოს სწორი. ესე იგი, ჩვენ მეტი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი სისწორე და ჩვენი სიმართლე არ დარჩეს მხოლოდ ჩვენი სიმართლე და ჩვენი სისწორე, და მან რეალურად რეალურ ცხოვრებაზე მოახდინოს გავლენა. ეს მიზანი უნდა დავისახოთ ჩვენ ამ ყრილობაზე. 2009 წლის ყრილობის შემდეგ პარტიამ გარკვეული ახალი ფორმატით დაიწყო საქმიანობა. გახსოვთ, ჩვენ მაშინ პირველად ჩავატარეთ ფარული კენჭისყრა და ასე გამოვავლინეთ პარტიის ხელმძღვანელი 35 წევრი ეროვნული კომიტეტის, რომელმაც ორი წლის განმავლობაში უხედავდა პარტიას. ძალიან ბევრი სკეპტიკოსი ყავდა მაშინ. როდესაც ამ ცვლილებებზე მივდიოდით ორი წლის წინ, მე მახსოვს ჩვენი კოლეგა კეთილის მოსურნე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების შეშფოთება, რომ ამით თქვენ პარტიასაც დაანგრევთ და მერე შეიძლება ჩვენებიც დაინგრესოთ. იმიტომ რომ პარტიაში ამდენი ამბები, შიდა კონკურენცია და შიდა არჩევნები და ასე შემდეგ, ეს ხო შეარდევს და დაანგრევს პარტიას. იმ მოვლენება გვაჩვენა ჩვენ, რომ არაფერი არ დაანგრეულა ამ პარტიაში, არაფერი არ შერყეულა იმ ფარული არჩევნების გამო პირიქით. იმ არჩევნებმა დიდწილად განაპირობა ის,
რომ ჩვენ ყავდა 25-კაციანი ეროვნული კომიტეტი, რომლის შეკრებას ხშირად ვერ ვახერხებდით ჩვენი სხვა პრობლემების გამო. მაგრამ ჩვენი მეგობრები საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით 16 კომიტეტის ხმობა მაინც ჩატარდა. და ამ კომიტეტის ხმობაზე ორდღიან, სამდღიან მუშაობის დროს ვიხილავდით ძალიან ბევრ საკითხს და ვიღებდით გადაწყვეტილებებს. ეს არ იყო ადვილი პროცესი. და ზოგადად დემოკრატია არ არის მარტივი საქმე. და ძალიან ბევრ ნერვებს მოიწონს, თმენას მოიწონს, ურთიერთგაგებას, ურთიერთპატივისცემას, მოსმენას, გააზრებას. ეს ყველაფერი არ იყო ისეთ დონეზე, რომ ჩვენ დავიკვეხოთ, რომ ყველაფერი კარგად მოხდა. მაგრამ სწორედ ასე კოლექტიური მშელობის დროს, კოლექტიური მუშაობის დროს, ადამიანების თავისუფალი გამოხატვის შესაძლებლობების მიცემის შემთხვევაში შევძლებთ ჩვენ სწორი გადაწყვეტილებების მიღებას. ბევრი გვაქვს ჯერ კიდევ ამ თვალსაზრისით გასაკეთებელი. ეროვნული კომიტეტის რომელზე ბევრი თემა იხილებოდა. არის თუ არა ყველა კომიტეტის წევრი სათანადოდ და სრულად ჩართული პარტიის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ან იღებს თუ არა ინიციატივა პასუხისგებლობას, არის თუ არა ისე ინიციატივიანი და აქტიური. რა თქმა უნდა, ყველა ერთნაირად ინიციატივიანი და აქტიური არ ყოფილა. ის შემთხვევებიც არის, როცა ინიციატივა ისჯება ხოლმე. ჯობია ჩმოტიყო, პრობლემები არ შეგექმნება. თუ ხვასა მოიღებ, შეიძლება ვიღაცა გაგინაცხადოს. ესეც ნორმალურია, სხვაგვარად არ ხდება ნორმალური პარტიული პოლიტიკური ცხოვრება. ეროვნული კომიტეტის მუშაობის პროცესში ჩვენ მოგვიწია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება. ეს იყო ადგილობრივი არჩევნების საკითხი. ალიანსის შენარჩუნება, ალიანსთან ერთად ადგილობრივ არჩევნებზე გასვლა, შემდგომ ამ ალიანსის დაშლა და პარტიის აღმოჩენა საკმაოდ მძიმე ვითარებაში, შემდგომ იმ პოლიტიკური კურსის დასახვა, რომ ისევ საარჩევნო გზით და არჩევნებზე ორიენტირებული პოლიტიკით უნდა მოვახერხოთ იმ პრობლემების დაძლევა, რაც ქვეყანაშია. ასე შეიქმნა რვიანი, რვა პოლიტიკური პარტიის ფორმატად ცნობილი მოვლენა, რომელიც ერთი წლის განმავლობაში გრძელდებოდა. ასე მივედით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებამდე, იმ პრობლემურ ვითარებებში, როცა გონია, რომ რაღაცა შენდება, რაღაცა კეთდება, მოიხედავ და ხან ერთი პარტნიორია აღმა და ხან მეორე დაღმა და ის საქმე ბოლომდე მიდის. ამ ძიმე ვითარებებში ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ მოგვეძებნა სწორი პარტიისთვის და ქვეყნისთვის სწორი გადაწყვეტილებები. ამიტომ მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ეროვნულ კომიტეტს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ ორი წლის განმავლობაში 6 კომიტეტის წევრი გამოვაკლდა სხვადასხვა მიზეზების გამო, ნაწილმა დატოვა პარტია, ნაწილმა კომიტეტი დატოვა და პარტიაში დარჩა, ჰქონდა ძალიან ძიმე შემთხვევა, როდესაც პარტიის წევრობა შეუწყდა ჩვენ ეროვნული კომიტეტის წევრს, მურმან დუმბაძეს. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და თული პერიოდი ამ ორი წლის განმავლობაში შიდა პარტიულ ცხოვრებაში, როდესაც მოგვიწია ჩვენ ძალიან ტივნეული და ძალიან მძიმე თემების განხილვა. და სამწუხაროა, რომ ურმანისთვის და სხვებისთვის, აჭარის რეგიონული ორგანიზაციიდან პარტიის ხარები დაიხურა. მაგრამ მე მინდა განვაცხადო, ამის გამო ჩემი და ჩვენი გულისკარები არავისთვის არ დახურულა. იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოვახერხოთ ის ამბავი, რომ პოლიტიკური ცხოვრება ერთია, ზოგჯერ ყველაფერი ისე ვერ გამოდის, როგორც საჭიროა, მაგრამ ადამიანური ურთიერთობები, მოქალაქეობრივი ურთიერთობები ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ყველასთან. და ყველას უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ დაფიქრდეს, ჩაფიქრდეს და შესაძლოა ისევ მსგავსი პოზიციები აღმოგვაჩნდეს. ეს აუცილებელია. ჩვენ ამ გზით უნდა ვიაროთ ასეთ ძიმე ვითარებებშიც. მაგრამ მეორე მხრივ არის პარტიული დისციპლინა და არის ელემენტარული ნორმები შიდა პარტიული ურთიერთობის, და თუ ეს არ დავიცავით, მაშინ ჩვენ საქმის კეთებაც არ გამოგვიგებთ. ამბობელი სამდივნო, რომელიც ეროვნული კომიტეტის შუა პერიოდში ზოგადად მობილური ორგანოა და უძღვება პარტიის საქმიანობას, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ბოლომდე ვერ დავაკომპლექტეთ. წესდება გვეუბნება, რომ შეგვეძლო 9-მდე დივანი ხოლო და კონკრეტული მიმართულებები. დღემდე ისე მოვედით, რომ პარტიას ყავს 6 დივანი, რომლებიც კონკრეტულ მიმართულებას უძღვებოდნენ.
სამდივნო როგორც კოლეგიალური მობილური ორგანო მე ვთვლი რომ ამ ვითარებაში აღმოჩნდა მოწოდების სიმაღლეზე და მე პარტიის თავმჯდომარეს ჰქონდა მუდმივად სათანადო დოზით და დონით რჩევა, კონსულტაცია, ოპონირება და ყველაფერი ის რაც ჭირდება პარტიას საქმიანობისთვის. რაც შეეხება კონკრეტული მიმართულებებით ამა თუ იმ დივნის საქმიანობას აქ მდგომარეობა სხვადასხვაგვარია. სხვადასხვა მიზეზებით, სხვადასხვა მიმართულებით, ყველა სხვა დასახული მიზანი დამოცანა ვერ შესრულდა და ამის თაობაზე მომავალში მოგვიწევს კიდევ კარგად დაფიქრება. ის რომ კონკრეტულად ამ ორგანოში შეირჩეს ხალხი, ვისაც აი ამ თულ პირობებში, როდესაც უხელფასო, ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, ხელფასზე და გასამრჯელოზე არ არის საუბარი, თუნდაც იმ ხარჯების დასაფარავად, რაც ამ საქმეს ჭირდება, პარტიას არ უნდა არც ერთი თეთრი. ასეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია და ძალიან ძნელია. თან სხვა საქმე აკეთო ადამიანმა და ოჯახი არჩინო და თან პარტიას გაუცვე 24 საათიან რეჟიმში. ეს არის ძალიან რთული თემა, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს, უნდა გამოვძებნოთ აქ. მოძებნოთ ის ხალხი, ვისაც ეს შეუძლია. რეგიონული და ადგილობრივი ორგანიზაციების თვალსაზრისით ჩვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში რაიმე სერიოზული მატება არ გვქონია. მეტიც, ჩვენ მოგვიწია 45 ოფისიდან 39-ის დახურვა აი ამ ორი წლის განმავლობაში. ეს იყო შედეგი იმ საბიუჯეტო დაფინანსების შემცირების, რაც მოყვა ადგილობრივ არჩევნებში ჩვენი საარჩევნო ბლოკის საერთო შედეგს. და იმ ბლოკში არსებულ სუბიექტებზე თანაბრად გაყოფას საბიუჯეტო დაფინანსების და ამის გამო ჩვენ მოგვიწია ამ ძალიან მეულ ნაბიჯზე წასვლა. ყველა ვინც აქ გვესწრებით, ვიცი რომ ძალიან კარგად აცნობიერებთ, რამდენად მნიშვნელოვანია პარტიისთვის თუნდაც ის ერთი ოთახი და ერთი ოფისი, სადაც რაიონში, ქალაქში შესაძლებელია შეკრება და ელემენტარულად ადამიანებს ერთობა, მაგრამ ეს ვეღარ მოახერხებთ ბოლო ხანებში. ფინანსებთან დაკავშირებით მინდა მიულოცო ნაცმოძრაობას დიახმათ მოახერხებს და თქო გადასცემს ჩვენი მედიის წარმომადგენლებმა და სხვებმაც მათ მოახერხეს და რესპუბლიკურ პარტიას ჩამოაცილეს ყველა კერძო შესაძლო დონორი. ბოლო ორი წლის განმავლობაში პარტიის ანგარიშზე თვეში 50-100 ლარი ირიცხება როგორც კერძო შემოწირულობა და საბიუჯეტო დაფინანსება თვეში 11000 ლარამდე. ეს არის ის თანხა რომ ვარსებობ, გირეკავთ, ვირეკავთ, ხანდახან ვახერხებ ჩამოსვლას და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვულოცავ ნაციონალურ მოძრაობას, მათ ეს გამოცანა დაისახეს და ამას მიაღწიეს, მაგრამ აქვე ვეუბნები რომ ამის გამო და ამითი რესპუბლიკური პარტიის შემართება და ჩვენი ბრძოლის უნარიანობა არ და ვერ შესუსტდა. პირიქით, ჩვენ ვისწავლეთ და გამოვიმუშავოთ საქმიანობის ისეთი ფორმები, ისეთი მეთოდები და ჩამოვიყალიბოთ და ისეთი ხასიათი, რომ მათ მილიონს ჩვენი 1000 ლარით ვაჯობებთ. მათი საქმიანობა არის ძვირი. და ჩვენ ვართ ეფექტური. ასე რომ ამ ამოცანის ფორმალურად შესრულებით დიდ რამეს მიაღწიეს ვერ ვიტყვი და მომავალი ჯერ კიდევ წინაა ყველა თვალსაზრისით. პარტიის წევრთა რაოდენობა ორი წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად შემცირდა. მნიშვნელოვნად. და ყველამ იცით, აქ ვგანდებით სწორედ რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლები, ხელმძღვანელები. რატომ შემცირდა? პირველ რიგში იმიტომ, რომ ჩვენი პარტიის პოლიტიკაა ამ საკითხში. რომ ჩვენ არ გვჭირდება ფორმალური წევრები. ადამიანები, რომლებიც მოვლენის გამო აენთნენ, ენთუზიაზმით არიცნენ, მოვიდნენ, უცებ ვერ ნახეს შედეგი და მერე ორი წელი უნდა ვეძებოთ, რომ ვიპოვოთ სადმე ვინარია. ჩვენ ასეთი წევრები არ გვჭირდება, ამიტომ სხვა პარტიებისგან განსხვავებით, რომლებიც წევრად ვლიან ადამიანს, რომელსაც შეტყობით ოფისთან გაუვლია.
Արամե խերմոցերազը բլանձը խելի մոուցերիա, պլեբիսիտիստու խերմոցերեմիս ուրոս, այկ արտիստը որիմ խաոս ամդենի ատասը, ոզրահարդի ատասը, շույդասի ատասը, ես առարի չվենի պոլիտիկությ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  Սատանադո զոմեմի դա գավուեպի է, վին արի սեորի դա, վին արայի դա, վին ռիալուրի է։ Մեոր է, դա ձայեն սերիոզուլ միզեզի, ձե ուտագադին էլիս։ Ուամրավի շեմ թողոնքոնդա, մե մարկով, դա դարձվուն Հավքնա, թու արդավից է ես սամսախուրի դա եկիլան, որասիո դելարի արմիվիտան է ոջախշիր, չվիլը մի խավուս չի էրի, դա թու արդավտով է պարտի է մաշին ավ սամսախուրս վեղ շողում, ար միրև են սամսախուրսի։ Հեխա, ռոգորուն իդեևի դա պրինցիպևիտ մողացերս, ռովիսաց ադամիանի գավիցնեպա, դա հաղացա դիադի միզնեպիստույս գինտա չույն դա ճարիսկացեպա ծամովիտ գեն թերտմանեց։ Մեր միցև դասետ վիտարեպաշի ամադամիանեպիստույս Ամադամիանևիս, ասեց ասուլի ադամիանևիս, ոտխոզդաց հրամետի պրոցերը, ռոգործքի ոտնան շեից ուլեպա պեղանաշի վիտարեպա, դաբրուս է բամպարտի էր, դա թյթյու է ուլի շեսածու արձված էր սմոյուկան սակ, իմ տորով ամ վիտարե� կաց է ուգնեմոտնեն գադի պարտի իդան դա արդագի չերտ, դարջեմի պարտի աշի դագի չերտ, վեղոց է ոտի գադի ծոտախանի, շիաչերը պարտի իստ էուրովա, բարա մոյի կլատավը, դամի չերեն դա դամի չիրով, վեղո� Համիտո ես արի միզեզի պարտի իստեղթա հաղոտենովի շեմ սիրելիս, բարգամ ես դրույովիթի միզեզի է, տես ալի է մալիգամոսով է։ Ամպոզ է, հատքնով դա գանսակութրեմից դա գիտե ուպրո դասապասեմելի է, ոելա իս ադամի Արճախույդ է ինպրիլով բազը թողագինարում պրոբլեմ է միշեքնաս, դա ասեշ եմ բիլ, ես խոտ չու է խոյլամ կարգատվիցիտ։ Համիտո, թյթյովոլիտ կենգանի, խոյլայիս պարտի իսցևրին, ումելիս դղես ամաղատ, ղիատ, Հոմերսից նորմանուրի ադամիանելի, նորմանուրի ծխորեմիս ծեսի, արսենով է, ծխորով է, ունդատ կոնցենձմի դիան, ունդատ միտինգս է, ունդատ արդյունևս է, ունդատ պոլիտիկուր պարտի աշի, ունդատ պարլամեն չտա ասե տկենտկենի ռայոնում դա սակալակ օրգանիզացի է միտեմ։ Չվեն պատի աշի ապճավարդնա սերիոզում, մագարիտա դարգոբրիվի կոմիսի էվիս միմարդուլ է միտ։ Դա ես ուպատի է բելի ճավարդնա, ակուպրո օրգանիզացի ուլի իխոս ուկետ ծարմոչենիլի սաջարով ասպարեզ է։ Ուկետ ծարմոչեն աշի մեղ ուլիսխով իմ ասրով
ძალიან ხშირად ჩვენ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები, რომელსაც ვიწევს საჯარო დებატებში გამოსვლა, ტელეეკრანებთან ყოფნა, ინტერვიუების მიცემა, ცოტა არ იყოს ფორმას კარგავთ, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში დებატებში ოპონენტი არის სუსტი და ჩვენ ფონს გავდივართ იოლად, ჩვენი უნარჩვევებით, გამოცდილებით და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ცოტა გვეშლება ხოლმე. ჩვენი ამოცანა საჯარო გამოსვლებში ის კი არა, რომ ოპონენტი რომ იზის ნაციონალური მოძრაობიდან, ის დავამარცხო. ჩვენი ამოცანა ის არა, რაც შეიძლება მეტმა მოქალაქემ ამ ქვეყანაში გაიგოს, ჩვენ რა გვინდა, რატო გვინდა და რატო უნდა დაგვიჭიროს მხარი. ჩვენ ხშირად ცოტა სხვა მიმართულებით ვართ. აი იმას ვაჯობე, იმან ვერ მიპასუხა, იმან არ ვიცი, სათანადო არგუმენტი ვერ მოიყვანა და ამით მორჩა. მე ამით იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ ჭირდება სწორედ დარგობრივი კომისიების გაძლიერება და მიმართულებების მიხედვით ძალიან კონკრეტული პასუხები საჭირბოროტო კითხვებზე. სწორედ ამიტომ ბოლო ხანებში, ბოლო თვეების განმავლობაში ბევრი თქვენგანი იყავით ამაში ჩართული და ეს პროცესი გაგრძელდება. შედგა 80-მდე საჭირბოროტო კითხვა და ჩვენს მოქალაქეს აღებდა ძალიან კონკრეტულ საკითხებზე და დამუშავდა პასუხები ამ კითხვებზე. კონკრეტული პასუხები: როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, რას უნდა ველოდოთ პენსიების სისტემაში, სწორია თუ არა სახელმწიფო პოლიტიკა ქართული ენის მიმართულებით, უამრავი ასეთი საკითხები. ეს დოკუმენტი ბროშურათაც გამოიცადა, ბევრ-ბევრმა ნახეთ ჩართული იყავით ამ საქმეში. ეს ბოლომდე უნდა მივიყვანოთ და მოსახლეობას მეტი უნდა გავაგებინოთ ჩვენი კონკრეტული პოლიტიკური ხედვების შესახებ. ზოგადად პატიოსნები არიან, არიყიდები ან პრინციპულები არიან, ეს კარგია. მაგრამ ბევრ არჩევნებზე ვნახეთ, მარტო ამიტომ ხალხი მას არ იძლევა. მოქალაქე ჭირდება დაინახოს ისიც, ეს პარტია მის კონკრეტულ პრობლემას როგორ მოაგვარებს. ყველა მამული შვილია, ყველა ერისკაცია, ყველას უნდა ქვეყნის გამარჯობა და წარმატება. მაგრამ ჩვენ თუ ვართ ლიბერალები და ვაღიარებთ იმას, რომ პიროვნება თავარი ღირებულება, მაშინ ესეც უნდა გვესმოდეს, რომ კონკრეტულ ადამიანს, კონკრეტულ პიროვნებას თუ ჩვენი საჭიროება, სარგებლიანობა ვერ დავანახეთ, მაშინ ის ადამიანები ზოგადად ეროვნულად და ქვეყნისთვის, სახელმწიფოსთვის რა და როგორაა საჭირო, შესაძლოა სხვა არჩევანს გააკეთებენ. და ჩვენ ამ ნაწილშიც ჩვეულებრივ მომკვდავ ადამიანებთან გვაქვს საქმე. არა იმ გმირებთან, რომლებიც გადადებენ ყველაფერს, კაი, არ გვინდა პენსია, არ გვინდა სამუშაო, არ გვინდა საქმეა იაფი, თამალი და სხვა და სხვა თემები, ოღო რესპუბლიკელებმა ქვეყანა დაალაგო. ასე არ მოხდება და არასოდეს არ მომხდარა არსად. ამიტომ გვჭირდება ამ მიმართულებით მეტი მუშაობა და ამ თვალსაზრისით პარტიაში ვარ პრობლემები. კომუნიკაცია პარტიის წევრებთან ერთი მხრივ გაჩნდა ახალი საშუალება ვებ გვერდი. აი ეხლა ჩვენ როცა ვსაუბრობთ, პირდაპირ ეთერში ინტერნეტში გადაიცემა ჩვენი ყრილობა. აგერ არის ორი კამერა, შედა ჩვენი მეგობრები, რომლებიც ამას უზრუნველყოფენ. ვებ გვერდის მეშვეობით ბევრი რამ გამოცოცხლდა, ბევრ თქვენგანთან ასე გვაქვს ურთიერთობა. მაგრამ ისიც გვესმით როს, რომ ინტერნეტი ყველა ოჯახში არ დგას და განსაკუთრებით რეგიონებში ვერაა ეს ხელმისაწვდომი. სამწუხარო ჩვენ მოგვიწია იმ ბროშურის გამოცემის შეწყვეტა, რომელსაც ქვეში ერთხელ ავრცელებდით და გიგზავნიდით ხოლმე, წელიწადზე მეტია ეს ბროშურა აღარ გამოდის. ისევ და ისევ ფინანსური პრობლემების გამო, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენამდე მოწდას და მის დაბეჭდას ჭირდებოდა გარკვეული სახსრები. მაგრამ წევრებთან კომუნიკაცია რომ რჩება პრობლემად, ეს ფაქტია და ვიცით და ბევრი ჭირდება ამისთვის. საწესდებო ცვლილებებთან დაკავშირებით ბატონი გურამი რა საკითხსაც აყენებდა, მინდა ყველამ იცოდეს დელეგატებმა, რომ ეს საკითხი პარტიის ეროვნულ კომიტეტში დაისვა ჯერ კიდევ შარშან ამ დროს. და პრაქტიკის განმავლობაში ამაზე მიდიოდა მსჯელობა, ბოლო 3-4 თვის განმავლობაში უფრო ინტენსიური მსჯელობა, სპეციალური სლომებიც მიეწყდა კომიტეტის ამ თემას. რატომ? იმიტომ რომ მართალია 2 წლის წინ ჩვენ გარკვეული მოდელი შევიმუშავეთ პარტიის მართვის, მაგრამ აშკარაა რომ მას ჭირდება დახვეწა. მაგრამ აი ამ მოდელებზე მუშაობის დროს მივადექით ძალიან ბევრ ისეთ პრობლემას, რომელიც დაახლოებით ასეთ სურათს წარმოაჩენდა. პირადად მე, მიუხედავად იმისა, რომ განხილვებში ვიყავი ჩართული ბოლო სტადიაზე, თავი შევიკავე იმისგან, რომ დღეს ჩვენ ეს ცვლილებები განვეხორციელებინა. რატომ? იმიტომ რომ
საბოლოო ორი წლის განმავლობაში არ უხინდა ჩვენ გვიჭირდა და ბევრი მიმართულებით ვერ მივაღწიეთ იმას ის რაც ჰქონდა მიზნად დასახული. ეხლა ამ ყველაფრის გადაბრალება რაიმე მოდელზე, რომ ეროვნული კომიტეტი ძალიან დიდია, ან აღმასრულებელი სამდინო ძალიან პატარაა, ან თავმჯდომარე პირდაპირ ყოფილიყო ყრილობის მიერ არჩეული, მეც გააკეთებდა, ან რეგიონული ორგანიზაციებისგან შემდგარი ხელმძღვანელებისგან პოლიცაბჭო რომ იყოს, ეს ასევე გამოასწორებდა ვითარებას. ასე მარტივად არაა საქმე. პრობლემა არის გაცილებით კომპლექსური და ამ მსჯელობისას გამოიკვეთა უფრო ასეთი აზრი, რომ ჩვენ ამ საპარლამენტო არჩევნებმა უნდა დაგვანახოს. ამ საპარლამენტო არჩევნების ფონზე უნდა გადავწყვიტოთ. გრძელდება პოლიტიკური ცხოვრება და ჩვენ შეგვიძლია საწესდებო მოდელის გაუმჯობესებით ან შიდა პარტიული ცხოვრების უკეთ წაყვანით მეტი შედეგი მივიღოთ და უკეთეს შედეგი. თუ ქვეყანაში მთავრდება პოლიტიკური ცხოვრება და ხელისუფლებაში რჩება ხალხი, რომელთა პირობებში და რომელთა ხელისუფლებაში ყოფნის დროს პარტიული დემოკრატია და პარტიული ინსტიტუტების განვითარება კი არაა შესაძლებელი და ამოცანა. შესაძლოა იატაკქვეშა საიდუმლო ორგანიზაციებზე გადასვლა, რომ 50 კაცი მაინც დარჩეს, რომელიც სიმართლეს მაინც მიიტანს მოსახლეობამდე. ასე დგას არჩევანი სამწუხაროდ. ამაზე გვექნება საუბარი მეორე პლენარული ცხოვრების დროს, მომავალზე, პოლიტიკური კურსის პრიორიტეტებზე. ამიტომ ეს საკითხი ეროვნული კომიტეტის მოსაზრებით გადაიდო საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდად. საპარლამენტო არჩევნების შემდგომ რესპუბლიკური პარტია სად იქნება და როგორ იქნება, აი ამაზეა მეორე დამოკიდებული. ჩვენ რა მიმართულებით უნდა გადავდგათ ნაბიჯები. გვექნება ის საშუალება, რომ მეტი მისვლა-მოსვლა ჰქონდეს ერთმანეთთან. მაშინ შეგვიძლია დამატებითი ორგანოების შექმნა პარტიაში, უფრო გაფართოება წარმომადგენლობის და ასე შემდეგ. საკრებულოებში რესპუბლიკელებს ყავდა 20-მდე წარმომადგენელი. ადგილობრივ არჩევნების შედეგები ასეთია. ბევრი თქვენგანი აგზანდებით საკრებულოების წევრები. მე ვიტყოდი, რომ მეტი შეიძლებოდა, ბევრი სწორი გეგმა დავსახეთ კოორდინაციის საკრებულოს წევრების ერთმანეთთან, მაგრამ ცოტა შევასრულებ. მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე საკრებულოში ჩვენი წევრები მართლაც გამოირჩევიან აქტიურობით და თითოკაცი იქ ძალიან ხშირად ფრაქციასაც უდრის და უმცირესობასაც და უმრავლესობასაც, ჯამში რესპუბლიკური წარმომადგენლობა საკრებულოებში ერთად დანახული და ერთად წარმოჩენილი, ეს ქართველმა ხალხმა ვერ დაინახა. ამიტომ აქ გვაქვს ჩვენ მეტის გაკეთების საშუალება, თუმცა ამისთვის წევრი უბრალოდ უნდა დადიოდეს იმ საკრებულოს ხდომაზე. სამწუხაროდ ყავს ასეთებიც, რომელთაც ვერ პოულობთ ხოლმე, როცა იმ რაიონში ვრეკავთ და ასე შემდეგ. ასეთიც არის. ბევრი არაო, ერთნახევარი. პარტიის საერთაშორისო ურთიერთობები. ამ თვალსაზრისით გვაქვს სერიოზული წარმატებები. ნამდვილად დავკიდრდით და ჩამოყალიბდით ევროპის ლიბერალურ დემოკრატიული პარტიის თანასწორ უფლებიან და ასე ვთქვათ წევრად. ჩვენ გვაქვს მუდმივი კონტაქტები ევროპის წამყვანი ქვეყნების ლიბერალურ პარტიებთან. ბევრი მათგანი თავიანთ ქვეყანაში ხელისუფლებებში არიან. დიდ ბრიტანეთში ლიბერალური პარტია. ჩვენ აქ ვიმოფებიან ხალხი, რომლებიც ორი წლის წინ მიგვიწვიეს თავიანთ ამდაგვარ ღონისძიებაზე. მაშინ ოპოზიციაში იყვნენ. დღეს ხელისუფლებაში არიან და ვაგრძელებთ ამ ურთიერთობას ლიდერებთანაც და სხვა დონეებზეც. ჰოლანდიაში ჩვენი მეგობარი ლიბერალები ხელისუფლებაში არიან, პრემიერ-მინისტრია ჩვენი კოლეგა ლიბერალური პარტიის ვივიდის ხელმძღვანელი. გერმანიაში სახელმწიფო კოალიციაში არიან ლიბერალები. ბევრ სხვა ქვეყანაშიც, სადაც წარმოდგენილნი არიან, ჩვენ მათთან აქტიურად თანამშრომლობთ და ეს თანამშრომლობა ბევრი თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი, გამოცდილების გაზიარებისთვისაც და იმ ოჯახში თანადო სიტყვის საქმელადაც. აგერ ერთ კვირაში პალერმოში იქნება მორიგი შეკრება ევროპის ლიბერალური პარტიის, ნოდარ კაპანაძე წარმოგვადგენს, დღეს არ გესწრება, დღეს სხვა მიმართულებითაა წასული აღმოსავლეთისკენ უფრო. რომელზეც ჩვენ ხმაც გვაქვს მონაწილეობ გადაწყვეტილებების მიღებაში და ასე შემდეგ. ეს კარგია, სამწუხაროდ ქართველ ხალხმა ეს ნაკლებად იცის, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი შოპინგზე რო ჩავა, რომელიმე
ქალაქში ერთი ამბავია რომ აი ჩავიდნენ და ესეთი და ესეთი ამბავია. ჩვენ გაცილებით სერიოზულ ორგანიზებებში მონაწილეობთ, მაგრამ ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა მხოლოდ შელამაზებული სახით ან საერთოდ არ ცნობილია. მე მინდა განსაკუთრებით კიდევ ერთხელ მადლობა მოუხადო ჩვენს მეგობრებს, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტს, ნაუმანის ფონდს, რომელიც შემოგვიერთა, როგორც ვიცი, აქ არიან ჩვენი მეგობრები, ჰოლანდიის მრავალპარტიული ინსტიტუტს, NDI შემოგვიერთა, შემოგვიერთა, ლუის იაგერალის. ეს ხალხი ჩვენ შემთხვევით არ მოგვიწვევია დღეს აქ. როგორც ხედავ, ზოგადად ჩვენ სტუმრები, როგორც ასეთი პრობაზე არ მოგვიწვევია. ბევრი ყავს ჩვენ გულშემატკივარი საექსპერტო წრეებში და ბევრ სხვა წრეებში, მაგრამ არ მოგვიწვევია სტუმრები. მოვიწვიეთ და ვთხოვეთ მოსვლა და დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ კიდევ ერთხელ მომზადებისთვის. ის ხალხი, რომლებიც უშუალოდ ყოველდღიურ რეჟიმში გვეხმარებიან პარტიის განვითარებაში. იმიტომ კი არა, რომ ყველა მათგანი მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის გულშემატკივარია. თუმცა ნაუმანის ფონდი, ესაა გერმანული ლიბერალური პარტიის თან დაკავშირებული ფონდი და მათთვის ჩვენ მთავარი პარტნიორები ვართ პოლიტიკურ სივრცეში, დღევანდელი მდგომარეობით თითქმის ერთადერთი. სხვები სხვებსაც ეხმარებიან, მაგრამ მათი მხარდაჭერა და თანადგომარე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენ ისინი ჩავთვალეთ ამ შემთხვევაში, როგორც ჩვენი დიდი ოჯახის წევრად და ეს ურთიერთობები უნდა გაგრძელდეს და გამრავლდეს. მე მანიშნებენ, რომ დროის ლიმიტი მომეწურა, ამიტომ მეორე ნაწილზე, რასაც ჰქვია მომავლის ხედვა და ის პერსპექტივები, რაც პოლიტიკურ სცენაზე რესპუბლიკურ პარტიას შეიძლება ჰქონდეს გვემუქრება ან არ გვემუქრება, ამ თემაზე მეორე პლენარულ სხდომაზეა გამოხსენება დაგეგმილი ბატონი დავით ბერძენიშვილის და შესაძლოა იქაც 2-3 წუთი შეგაწუხოთ გამოსვლის დროს. მაგრამ მინდა მაინც თუ წუთ ნახევარს მომცემს ბატონი სხდომის წამყვანი, გეტყვითა ასეთ რამეს: პოლიტიკური ცხოვრება ძალიან სპეციფიური ასპარეზია ზოგადად ადამიანებისთვის. აქ საჭიროა ძალიან მყარი იდეოლოგიურ პრინციპულ ფუნდამენტზე დგომა, თუ გინდა რომ პარტია ვიყო, თუ გინდა რომ პოლიტიკაში ვიყო. და მეორე მხრივ ძალიან სწორი, კარგად გათვლილი პოლიტიკური მანევრირების უნარი. თუ პარტია მხოლოდ მანევრებია და არ გააჩნია არანაირი საფუძველი, არანაირი პრინციპი, არანაირი ხედვა, მაშინ ისი მანევრებში იკარგება, ჩაიკარგება და შეიძლება იარსებოს 30 და 40 წელი ისე, რომ ვერაფერი კვალი ვერ დატოვოს ქვეყანაში. არც ის ვარგა, თუ პარტიას თავისი პრინციპები და იდეები და იდეოლოგია დოგმად ექცევა და რაღაც ვერ გადადგავს ისეც, რომელიც პრაგმატულად ამ შემთხვევაში ამ პოლიტიკურ ვითარებაში სწორია. ჩვენ ყოველთვის ვცდილობდით ამას და დღესაც გვიდგას ეს ამოცანა. უნდა გავიაროთ იმ ოქროს, არ ვიცი, შუალედში, როგორ ქვია მაგას, იმ ბეწვის ხიდზე. ჩვენ არ უნდა ვთქვათ არც ერთი ამით უარი და კომპრომისი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი ლიბერალურ-დემოკრატიული ხედვები და პრინციპები, ეს ადამიანის უფლებებიდან დაწყებული, ეკონომიკური საკითხებით გათავებული, საგარეო პოლიტიკური ორიენტირები, უშუალო სამეზობლოსთან ურთიერთობა კავკასიის რეგიონში, ნაციონალურ უმცირესობებთან თუ სხვა ტიპის უმცირესობებთან ურთიერთობა და პირველ რიგში ადამიანის დანახვა, სანამ გვარ, სახელს, ბებიას, ბაბუას და სარწმუნოებას და სხვა რამეს მოიკითხავ, რომ ყველა ადამიანი არის ადამიანი და ყველა ადამიანი არის თანასწორი და საქართველოს ყველა მოქალაქე არის თანასწორუფლებიანი და თანაბარი მონაწილე, პატრონი, გულშემატკივარი, პასუხისმგებელი ამ ქვეყანაზე. ჩვენ ამ პრინციპებიდან ვერ გადავუხვევთ. რაც არ უნდა, რაღაც მელოდინები არსებობდეს, რომ აი ახლა თუ ვინმესთან გაერთიანდები, ან ამ დროშას თუ აიღებ ხელში, შეიძლება ამდენი პროცენტით მეტი მიიღო. ის პროცენტები ჩვენ დაგჭირდება, ასე მიღებული. მაგრამ არც ის იქნება სწორი, თუ ჩვენ ვიქნებით იმ პოზაში, რომ ყველაზე მართალი და ყველაზე სწორი ჩვენ ვართ. აი ვინც მოვა და უპირობოდ ჩაგვარდება იმასთან თანამშრომლოდ, ვისაც რაღაცა განსხვავებული აზრები აქვს იმასთან არა. ჩვენ პოლიტიკურ ასპარეზზე ყველაფერი ვნახეთ ფაქტიურად. სამწუხაროდ, აღარ დარჩა პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური ლიდერი, ვისთანაც რაიმე შეხება არ ქონია. ამ გამოცდილებით ჩვენ თამამად უნდა წავიდეთ წინ.
და დავისახოთ ამოცანად მომავალ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება და საპარლამენტო უმრავლესობის წევრობა. ეს უნდა იყოს ჩვენი ამოცანა. აქეთ უნდა ვიდეთ ჩვენ მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ეს არის არა მხოლოდ ლიტონის სიტყვები, ან სურვილები, ან რაღაცა ისეთი საფუძვლებს მოკლებული ოცნება, არამედ რეალობა, რომელიც ქვეყანაში ნელ-ნელა იქმნებოდა თეორიულად, მაგრამ რომელსაც ნელ-ნელა ხორცი ესხმება და ბოლო ერთისთვის მოვლენები ამას მიანიშნებს. მე მინდა საპასუხოდ მიესალმო ბატონ ბიძინა ივანიშვილს ამ ტრიბუნიდან. მე მინდა მადლობა მოუხადო იმ მოლოცვისთვის და თბილისის სიტყვებისთვის, სადაც ის ამბობს, რომ მოგვესალმება როგორც ისი ჩამოყალიბების პროცესში მყოფი მომავალი პოლიტიკური გუნდის პარტნიორს, ვისთან ერთადაც მას სურს იმ დასახული გეგმების განხორციელება, რომელიც მან განაცხადა. ჩვენ მიესალმებით ამას. ჩვენ ვიღებთ მისგან სათანამშრომლოდ გამოწვრილ ხელს. ეს იყო მისი ინიციატივა. ეს ინიციატივა იყო ძალიან ბევრისთვის სიურპრიზი, არამხოლოდ გარესამყაროსთვის, ჩვენთვისაც იყო სიურპრიზი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცნობდით, არ ვიცოდით მისი შეხედულებები, მისი პრინციპები და ასე შემდეგ. ერთვიანი ურთიერთობების განმავლობაში ყოველ დღეს მოაქვს უფრო და უფრო ჭიდრო და საფუძვლიანი საუბრები პარტნიორობაზე, თანამშრომლობაზე და ჩვენი როლი ამ საქმეში უნდა შევასრულოთ და უნდა შევძლოთ ვიყოთ იმ ტიპის და იმ ძალის და იმ საიმედო პარტნიორი, როგორაც მან ჩვენ დაგვინახა. ამასობაში არ გვეკადრება ჩვენ და ძალიან კარგია, რომ მე ამის ნიშნებს ვერ ხედავ, რომ რაიმე ტიპის ეიფორიაში ჩავარდეთ. ეს გამორიცხულია. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან დიდი შრომაა გასაწევი და არაფერი არ არის გარანტირებული და არავის ჯადოსნური ჯოხის აქნევი თუ დაქნევით არ შეუძლია ამ ყველაფრის შეცვლა. ჩვენ თავაზობთ პარტნიორებს, მომავალ პარტნიორებს, თავისუფალი დემოკრატები, რომლებიც ამავე წესში მოიაზრება, იმავე ფორმატით და სტატუსით, რაზეც რესპუბლიკურ პარტიასთანაა საუბარი, ჩვენ უნდა შევძლოთ ეს თანამშრომლობა. ეს არის მომენტის ამოცანა. და ეს შანსი, ჩვენი შანსი კი არა, ქვეყნის შანსი რეალობად უნდა ვაქციოთ. და ჩვენ გვაქვს ამ საერთო საქმეში შესატანი ჩვენი მხრიდან, არა ის 11000 ლარი, რასაც ბიუჯეტიდან ვიღებთ, მაგრამ ძალიან ბევრი სხვა რამ, რომელიც ვერანაირ გამოხატულებაში, ფულაჩი სხვა რამეში ვერ და არ იზომება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის რაიმე ეიფორიის საფუძველი, ძალიან ბევრი პრობლემაა წინ. ხელისუფლებამ ნათლად დაინახა, რომ მისთვის გამოჩნდა პრაქტიკულად პოლიტიკური თვალსაზრისით სასიკვდილო საფრთხე და რა თქმა უნდა ყველაფერ შეეცდება, რომ ეს არ დაუშვას. ეს ტალღა რეპრესიურების და ათასუბედურებების მოკვდება ჩვენს, არის პირველი ნიშნები ახლახანში სხვაგანაც, მაგრამ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. უფრო კონკრეტულად მეორე ნახევარში ვისაუბროთ, მაგრამ ბოლო სიტყვას იმას ვიტყვი, რომ ძალიან დიდი ალბათობით ჩვენ ძალიან მალე, შესაძლოა ამ წლის ბოლომდე, რეალურ საქმეში ვიქნებით ჩართული. ყველა თავისი ატრიბუტიკით, ყველა თავისი გეგმით, სქემით და წარმომიდგენია, რომ ძალიან მალე იქნება ის ვითარება, როდესაც რესპუბლიკური პარტია სრულმასშტაბიანი, ფართოდ გაშლილი, სერიოზული პოლიტიკური პროცესის სერიოზული მონაწილე იქნება. დიდი მადლობა.